Ხეს გახდება ცნობილი დაინიშნება თუ არა ქართულ აქციებზე განმეორებითი აუქციონი. ახსრულების ეროვნული ბიურო ინფორმაციას დღის განმავლობაში გავრცელებს. პირველი აუქციონის ბადაკი გუშინ 18 საათზე ამოიწურა, თუმცა გადანილ აქციებს მყიდველი არ გამოუჩნდა. კანონის მიხედვით მეორე აუქციონი 15 დღის ვადაში უნდა ჩატარდეს. სხვა შემთხვევაში ქონება სახელმწიფოს საკუთრებაში გადავა. თუმცა აუქციონს უკანონოდ მიიჩნევენ აქციების უცხოელი მფლობელები. ისინი ამბობენ, რომ აქციები ივანიშვილს არ ეკუთვნის და თუ აუქციონი ჩატარდება, უცხოელი იურისტები საქართველოს წინააღმდეგ საერთაშორისო დავას დაიწყებენ.